მინდა საქართველოს ეროვნულ გამანთავისუფლებელი მოძრაობის მომხრეებს, ისინი ვინც ჭეშმარიტად დარჩით ზვიადისა და მერაბის გზის, ქრისტეს ეკლიანი გზის ერთგულნი, ვინც დღემდე პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას ბრძანებულებებით და დადგენილებით 1991 წლის გარდამავალი კონსტიტუციით მოქმედებთ. მინდა მოგმართოთ. ჩვენ ახალი გზა, ახალი სიცოცხლისათვის და ჩვენი მოძრაობა, დისიდენტური მოძრაობა, საზოგადოებრივი პოლიტიკური მოძრაობა იბერლიელნი ვამზადებთ მემორანდუმს, რომელიც ალბათ სულ უახლოეს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის შემდეგ მზად იქნება. რათა და შევთავაზებთ ყველა იმ ჭეშმარიტს, ეროვნული გამანთავისუფლებელი მოძრაობის წარმომადგენლებს, მომხრეებს, საქართველოს ჭეშმარიტ მამულიშვილებს, როგორც საზოგადოებრივი მოძრაობები იქნება, პოლიტიკური მოძრაობები იქნება, სამოქალაქო თუ ინდივიდუალურად მემორანდუმით გავაფორმოთ პარიტეტულ საწყისებზე ჩვენი ურთიერთთანამშრომლობა და აუცილებლად, როდესაც მზად იქნება, დავიწყებთ ხელმოწერებს მემორანდუმზე. და იქ რა საკითხებიც იქნება მოყვანილი და ეს საკითხები არის ზვიადისა და მერაბის გზა, ქრისტეს ეკლიანი გზა, ზვიადისა და მერაბის საგზაო რუკა, რომელიც ერთადერთი გზა არის გამარჯვებისა, ქართული სახელმწიფოებრიობისა და ქართველი ერის დიდებისა, რომელმაც 2 საუკუნის განმავლობაში ერთადერთმა გზამ რეალურად გაიმარჯვა და აღადგინა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. ეს არის ზვიადისა და მერაბის ქრისტეს ეკლიანი გზა და ჩვენ სრულიად საქართველოს შევთავაზებთ ყველა მამულიშვილს, რომ ხელმოწერით გავაფორმოთ, რათა ვიყოთ ერთგული ამ დიდი უკტავი იდეისა, დიდი ზვიადისა და დიდი მერაბის ქრისტეს ეკლიანი გზისა და ჩვენი ქართული სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობისა და თავისუფლებისა. ჩვენთან არის ღმერთი.